ამიტომ ადრე თამაში თქვენ დროს იყო ძალიან გახსნილი, დინამიური და დაფრინავდა თამაში. ეხლა ძალიან ბევრი დეტალია, აი რაგში იქ ხელი დადო და სანტიმეტრი იქ ქნა და ჩემი აზრით არ შეიძლება თამაში ესეთი იყოს. ძალიან რთულია დღეს თამაში. მოთამაშეებისთვის არის ძალიან რთული და ჩვენთვის არის ძალიან რთული სამსაჭოდ რა. ყველა მხარისთვის ძალიან რთული. მაგრამ რაღაც მაგ მხრივ წავედით რა და კიდე ეს რაღაც დისონანსს და დისბალანსს იწვევს ელიტ ნაკრებებსა და მეორე ნაკრებებს შორის რა, იმიტომ რომ ისინი ძალიან სწრაფად უღებენ ალღოს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ აქვთ ინფორმაცია, აქვთ რესურსი. ჩვენამდე ინფორმაციაც გვიან მოდის. ჩვენი მოთამაშეები მაღალ პროფილურ გარემოში არ არიან მერე, რომ ესე გუნდურად აუღოთ ამას და საბოლოო ჯამში გამოვდივართ, რომ ძალიან უკან ვართ რა. იმიტომ რომ დღეს დისციპლინა, აი თქვენ ახსენებთ მსაჯთა მუშაობენ ნაკრებში მსაჯები დღეს ჩვეულებრივად. მუშაობენ და მაგის გარეშე წარმოუდგენელია. აი არ მე არ ვიცი ელიტარულ გუნდს როგორ უნდა ქონდეს რამეზე პრეტენზია, თუ დისციპლინაზე მსაჯთან აქცენტს არ არსებობს. ამიტომ მიუხედავად იმისა, მაინც ღადღა გაგიკვირდება ისეთ. ხო, ეხლა ხალხი ამბობს, რომ აი ქართული შენ კიდევ დასუსტდა რაღაც ისე ვეღარ ვარ. ანუ